და ისიც მელაბარაკება ხო? და ახლა თავიდან შუაში არის ეს ფარი, რომელიც გვისმის და თავიდან ყველაფერი ესმის, რასაც თან ლაბარაკობ. ხო, თავიდან დაუშვებრავია და ნუ ესმის თავზე მე რომ რაღაც რიცხვს ვეთქვი, ეს რიცხვი გაიგო. იმანაც რაღაც რიცხვი მითხრა, ხო? ეს რიცხვიც გაიგო. Da ucad me da is da ucad raga chinurad laparaks, anu chinurad ara magram, anu dashifruvad laparaks. A miukhedao da ertad-erti rats vitsit aris es ritskhobi romlobits gavtsvalet. Da miukhedao da amisa shuashi mkhare mes orive ritskhvi itsis, magram chven laparakes ver gashiptavs. Es anu es iqo realurad am 1000 anu 2000 qlabis შენ ანუ საფუძველი მანამდე ჩაეყარა, სქემა მანდო შეიქმნა დაახლოებით და ანუ ფაქტობრივად ეს ის არის თქვა. ხო, ანუ ეს არის რაც შესაძლოა გახდა დიფიჰალმანის დიფიჰალმანმა გამოიყენა და მე ამაზე აიგო არ ეს არის. ანუ ეს იყო ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური მიღწევა საერთოდ ამ კრიპტოგრაფიაში. რა რამაც ძალიან ბევრი რაღაცა გახადა შესაძლებელი. Арги, ракиас, ახლა დავიწყოთ ნელა რაღაცების სწავლა. Ану, რა არის one time ფები? Ану, ესე იგი, წინასწარ არის გაცვლილი საიდუმლო ბიტკოინი, ану, ბიტკოინი რას ნიშნავს? ერთების განავლების დიდ მიმდევრობას, რა. ძალიან როარ დავობნიოს თვითონ ფრაზა. ორ ხარეს შორის. Ану, მაქს რაღაც ორი ხარე, რომელსაც უნდათ რომ კომუნიკაცია კონდეთ. там ორ ხარეს წინასწარ უნდა კონდეს გაცვლილი რაღაც ბიტკოინი, ანუ საერთო ბიტკოინი აქვს და ეს უნდა იყოს საიდუმლო, ანუ სხვა არავინ არ იცის. მაგრამ кай ხა ეს რაღაცა ერთი რაღაცა გვაქვს გაცვლილი და მეც ვიცი და იმანაც ვიცი, მაგრამ ვაი რო ეხა სხვა რაღაცის გადაცემა მინდა. აა ხო, კიდევ რა შეიძლება? ანუ რა თქმა უნდა შეიძლება რომ ბიტკოინი კი არ კონდეს გაცვლილი, გაცვლილი ხდება ხოლმე. გაცვლილი კონდეს მეთოდი, რომელიც მარტო ჩვენ ვიცით. საერთო საიდუმლო ბიტკოინის დაგენერირების ორი მხარე. ანუ ხო, ერთი და იგივეა ფაქტიურად, დაჟე მეორე ჯობია, იმიტომ რომ დაგენერირების მეთოდი როგორც წესი უსასრულოდ გრძელდება ხოლმე და წინასწარ თუ გაუცვალეთ ის რაღაც დაფიქსირებული საქმეა სიმთა. აა ხო და ეხლა როგორ ხდება გადაცემა? ანუ ნებისმიერი რაც არ უნდა გადაოცე, ხო? შეიძლება ესეც ნოლების და ერთების მეშვეობით წარმოადგინო, ანუ ნებისმიერი ლათინური სიმბოლო თავისი კოდი აქვს, ხო? და ასე შემდეგ. ანუ ნახატის გადაცემა რომ მინდოდეს, ნახატის წარმოადგენა, ან ყველაფრის წარმოადგენა შეიძლება რაც კომპიუტერშია, იმიტომ რომ რეალურად ნოლების და ერთების სახით ინახება. აა და ესე იგი რაც უნდა გადაოცე, აა ამას თითოეულ ბიტს ვიღებ და მიმდერობით მივყვები იმ ჩემ ბიტკოინს. და ვაკეთებ ექსკლუზიურ ორს, ანუ ეს ვიცით რა ეს აკეთებს, სორი. ანუ ყველა ვიცი. ნოლია შედეგი თუ მასპარულია? კი ბატონო, აი უკვე თქვა. ესე იგი, თუ კი 0-დან 0 გვაქვს, მაშინ გადავცემ 1-ს, ანუ თუ კი მე მინდა გადავცემ 0 და ჩემი ბიტკოინი ამ პოზიციაზე ამბობს 0-ს, მაშინ გადავცემ 1-ს, თუ კი 1 და თუ კი 0-დან 0 0-ია, ხო, ანუ 0-დან 0 0-ია, 1 და 1 0-ია. 0 და 1 და 1 და 0 1-ია. ანუ თუ კი ჩემი ბიტი და ბიტკოინის ბიტი განსხვავდება, მაშინ გადავცემ 1-ს, სხვა შემთხვევაში გადავცემ 0-ს. აა და შემდეგ ანუ გადავდივარ შემდეგ ჩემ ბიტზე და აა შემდეგ ბიტზე იმ ბიტკოინში. და ასე შემდეგ. და მიიღები აა ესე იგი რომ მიიღებს იმანაც იმასაც აქვს ის 1 ცალი ბიტკოინი, ხო? ანუ ის 1 ბიტი აქვს. так сори შედეგი აქვს. ანუ სორი რეალურად თავისთავთან შეგრუნებადი, ანუ ისიც სორს აკეთებს. ანუ ამით ამფიცება თქვენ შეგიძლია. ანუ დაფიქრეთ, ხო? ანუ სორი აა და ბენ შორის და მე კიდე ბესთან სორი რო გავუკეთო 100 ძლევა. ანუ ის მეორე მხარე მიიღებს ბიტს, იცის რომელ პოზიციაზე დგას, ამების სორს გააკეთებს და ამ ამ ბიცაც გაიგებს და ბოლოს თქვენ მას რო გადავცემ, რაღაც მექანიზმი მექნება, რომ თვითონ იმაში მივახვედრო, რომ მორჩა გადაცემა. Ну, ამას აიღებს და ფაქტიურად ანუ ფაქტიურად მიიღო, რაც მე გავუგზავნე. ახლა ორი რაღაცა არის, ერთი და ანუ უნდა დავამტკიცოთ, რომ ვინც არ უნდა იყოს შუაში, ანუ და შესაძლოა მომებიც არ უნდა კონდეს, ვერ გაიგებს რა გადავეც. ანუ ახლა რამეა შეიძლება ამის დამტკიცება, ხო? ერთი არის ხა მათემატიკურად რაღაცას მივხვდებით და ანუ რეალურად რა არის ინფორმაცია, რასაც იღებს მოწინააღმდეგე და როდესაც ნახულობს ეს ბიტს, ანუ რომელიც მე გადავაწე. ანუ დაუშვათ ხა მე რო
მერო ჩემი ბიტი გადამეცა მაშინ ერთი იქნებოდა ანუ ეს ინფორმაციის თეორია მაგრამ ანუ ერთი ცალი ბიტი რო გადამეცა რომელიც ანუ არაფერი არ გუფენი მაშინ ჩემი ინფორმაციის ერთ ბიტს გაიგებდა ხო მაგრამ ეხლა ეს რაღაც ქსოვლებს და რაღაცებს რო ვაკეთებ ანუ რა ინფორმაცია არისო რა თქმა უნდა რენდომ ინფორმაცია მისთვის იმას. ხო, ანუ ამას ყველა ხდება, ანუ იმან ჩემი ჩვენი ბიტი არის, ანუ ის ის სტრინგის ბიტები არის ის. ანუ ჩემი ბიტი რომ ყოფილიყო 1 იმ ის ბიტი რასთანაც ქსოვს ვაკეთებ, შანსი არის რომ იყოს 0-იც და 1-იც თანაბრად, ხო, იმისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება რეალურად ახლა მე რო ვერფის ტავსნიფში ვშავდე იქ ერთად განვალობი თანაბრად არ იყოს განაწილებული, მაგრამ მოწინააღმდეგე არის ის რითმში ფრავ, ხო? ანუ მისთვის რეალურად ერთი მეორედია შანსი, რომ 0-თან გავაკეთო ქსორი და ერთი მეორედია შანსი, რომ 1-თან გავაკეთო ქსორი. და ამ ქსორს ესწრება აქ, რომ 1-იც და 0-იც ჩემი რო იყოს. და ერთი მე ანუ 0-თან სხვა შედეგს მომცემს და 1-თან სხვა შედეგს მომცემს, ანუ 0 და 1. და შესაბამისად ის თუ 0-ს ხედავს ზუსტად ერთი მეორედია შანსი რომ ჩემი ბიტი 0 ყოფილიყო და ზუსტად ერთი მეორედია შანსი რომ ჩემი ბიტი 1 ყოფილიყო. ანუ რეალურად თითოეულ ბიტში იღებს ინფორმაციას 0. ეს გასაგებია? თუ არ არის გასაგები, თავიდან გავიარო. გასაგები. კი ბატონო. ეხლა ანუ ფაქტიურად რაღაცნაირად დავამტკიცეთ, ხო? მაგრამ მაინდამაინც ინტუიციური ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ეს დამტკიცება არ არის. ანუ დავამტკიცეთ, რომ მოწინააღმდეგე ამ გადაცემის ბოლოს იღებს ინფორმაცია უდრის 0-ს. მაგრამ ნუ რას ნიშნავს ეს იქნება მაინც რაღაცნაირად რა ვიცი, ანუ მაინც ხო ნახა ეს, ხო? ანუ რეალურად როგორ? რომელი მასტის შორ ასამდა ყოფილიყო ჩემი პირველადი სტრინგი თან რეალურობა იქნებოდა იმის. ის ზუსტად, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მე შემეძლო ყველაფერი გადამეცა. ანუ ეს ჩემი სიგრძე ხო არსებობს? ამ სიგრძეში მე შემეძლო ნებისმიერი, აი მე შემეძლო ვერფხის ყავოსანი გადამეცა და შემეძლო, რა ვიცი, ამე სურათი გადამეცა. ან ინგლისურად შეიძლება და ჩემი ტექსტი ყოფილიყო, ან ანუ ეს სულ სხვადასხვა რაღაცები შეიძლება და გადამეცა და ალბათობა იმისა, რომ ის იმას ნახავდა, რაც ნახა. არის ზუსტად იგივე. ანუ საერთოდ არანაირი ინფორმაცია არ მიუღია. ხო, ანუ რეალურად ხო ძალიან მაგარია რა. ესე იგი, ისე შემიძლია გადავცე, რომ ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგოს და ვერ შეიძლება რომ გაიგოს და ასე შემდეგ. ანუ თქვენი აზრით რა არის მაშინ ამ სქემის მინუსი? ისე ინფორმაციის გასაკვლევად წინასწარ. აი ერთი მინუსია. კი ბატონო. და არ ვიცი, ნიკამ მოგიყვათ თუ არა. არა, ანუ ეგ მინუსია, როგორ არა, ეგ მინუსია, რომ წინასწარ არის საჭირო, ხო? რაღაცის გაცვლა და თან ისე უნდა გაცვლა ის და ვიცი. რონი გიოს ნომის სტრინგი თუ არ გადაეცი მინიმუმ. საერთოდ ხანალები გულისხმობა წინ. და ეს აფეთი აღარ მიხდება რა. ხო, აი ლაშა მაგაზე ვამბობდი. შეიძლება როგორი რაღაც, ანუ ხო არსებობს ეს ფსევდო რანდომ გენერატორები რა, რომელიც ანუ არსებობს ეგეთი რაღაც, რაღაც მივალთ და ანუ იქ უბრალოდ შეგვიძლია რაღაც ფიქსირებული სიგრძის მქონე რაღაც გავცვალოთ. მე ის მივცეთ ამ ფსევდო რანდომ გენერატორს და ეს დაიწყებს ნულების და ერთების დაგენერირებას და უსასრულოდ დააგენერირებს რა. ანუ ეგ რეალურად პრობლემა არ არის, უბრალოდ ნუ ის რაც უფრო გრძელი იქნება თავიდან უკეთესია. მაგრამ ერთი რაღაცა არის ეს სასაცილო, ის არის რომ ესე იგი ამ სქემით რომ გადავწევ ჭირდება ეს რაღაცა რაც წინასწარ გაცვლილია, ხო? რომელიც ასევე საიდუმლოდ უნდა იყოს გაცვლილი. და ის რომ გავგეცვალა, ანუ ისიც რომ ამავე მეთოდით გავგეცვალა, ისე უკიდე რაღაც საიდუმლოდ აღჭირდება. ანუ ერთი რაღაცა უნდა არსებობდეს, რასაც ამ მეთოდის გარეშე ფიზიკურად გავწვით. ეს ფიზიკურად გაცვლა, ანუ ყოველ ძალიან არაპრაქტიკულია, შეიძლება ისეთ დროს მოგვიწიოს ისეთი მხარისთვის რაღაცის გადაცემა, რომელზეც აქამდე არ ვიცოდით, აი ეხლა მომიწია, რომ ვიღაცას უსაფრთხოდ ისე რაღაც გადავცე, ხო? ანუ ეს რეალურად ისეთ შემთხვევებში არის გამოყენებადი, თუ აი ზუსტად ვიცით რა არქი გვინდა ამ მეთოდით დავუცვათ. კიდევ ერთი არაპრაქტიკობა აქვს ამ მეთოდს, რომელიც მინდა რომ იყოს. რინდენი ინფორმაციის აა
ანუ რა ხდება, ესე იგი, რა ახით თავიდან კაი ფიზიკურად მიუტანე და ვარიანტი არ არის რომ სხვადასხვა ბისტრინგები გქონდეს, ყო აი ავლივე და ხელში ჩავუდე აი შენ ხო ბისტრინგი ხო მე ზუსტად დივამახო შევადარეთ რაღაც ოკეიით ხო კი ბატონო და მაგრამ ეს გადაცემის დროს რა შეიძლება ვისი გაკე უზრუნო ყოფა არის ძნელი ანუ წარმოიდგინეთ ეს ადამიანი, ანუ ეს მე მგონი ამერიკასა და იმას შორის მოსკოვსა და იმას შორის რო იყო პრეზიდენტად შორის ის მე მგონი ამ მეთოდით ჩიკრავდნენ თუ რაღაც, ანუ რეალურად შეიძლება ძალიან დიდი დისტანციაზე ხდებოდა. ხო და აგენტები იყენებდნენ რაღაც ისინი აი აქ რომ აქვს აქ სურათი რო არის ხო ეს არის ვთქვათ one time დადის გამოყენება ანუ ეს რაღაც ჯიბის წიგნი გაქვს რომელსაც დაუშვათ ეს რიცხვები ანუ აქ შვიდები და რაღაცები წერია მაგრამ ესე შეიძლება წარმოვიდგინოთ იმის გამოყენება ანუ რაღაცა მაქვს ჩემი ის მაქვს რაღაც ახალ იმას ვიღებ და იმას გადავწევ მაგრამ ხო ანუ დაუშვათ ქსელში ინტერნეტით რო ხდებოდეს ამის გადაცემა რა შეიძლება ანუ ეგრევას მომწონს ან თუნდაც ბაგა არა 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 ანუ ეს უსაფრთხოების პრობლემა არ არის ეს არაპრაქტიკულობის პრობლემაა ანუ უსაფრთხოება დავამტკიცოთ დარწმუნებული ვართ რომ ამან თუ ისე იმუშავა როგორც თქვით უსაფრთხოების პრობლემები არ არის უბრალოდ იმის პრობლემა არის რომ ანუ მე რო გზავნი კაი შემდეგმა ვერ გაიგო ვერ გაიგო მაგრამ ისიც უნდა დავამტკიცო რომ მეორე მხარე უეჭველი გაიგებს ეხა მეორე მხარე თუ იმ მიმდევრობით მიიღო ან დავშვეთ ერთი ცალი ბიტი თუ დაიკარგა სინქრონიზაციის პრობლემა აქვს ძალიან დიდი ამ მეთოდს რა ამის გამო და ეხა ანუ გასაგებია რა თქმა უნდა ერთი ცალი ბიტი რო გზაში დაიკარგოს იმან ის შემდეგ ბიტს გააკეთებს ხსორს სხვა რაღაცით ანუ იმასაც ზუსტად ის დაემართება, რასაც რაც მოწინააღმდეგე ეს ემართებოდა. ვერაფერს ვერ გაიგებს, შანსოთ დარჩებას არ აქვს. ნუ ამიტომ რაღაც სინქრონიზაციის მექანიზმები უნდა იყოს, ხო? რაც ასევე არაპრაქტიკულია და ძნელი განსახორციელებელი და რა დამატებით მექანიზმებს და რაღაცას მოითხოვს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს one time pad-ი არის იდეალური მაგალითი რაღაცის, რასაც ქვია Kirchhoff-ის პრინციპი, მე მგონი. რაც მდგომარეობს შემდეგში. უი, ამენ სპაიდზე მაგრამ არა, ამენ სპაიდზე ამ სამ აი რა არის ახლა, ანუ ახლა უკვე იმაზე მიწერია, რა ქვია. ანუ შეგიძლიათ წაიკითხოთ, ხო? ანუ კრიპტოგრაფიული სისტემა უნდა იყოს დიზაინერებული ისე რომ მოწინააღმდეგე რომელიც არის შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ მოწინააღმდეგე ზუსტად ისეთივე სპეციალისტია როგორც ჩვენ ვართ ან ჩვენზე უფრო ძლიერი ანუ კრიპტოანალიზტი იყოს მოწინააღმდეგე და არადია სახლისივე ანუ მოწინააღმდეგე რომელიც არის კრიპტოანალიზტი მთელი ჩვენი კრიპტოგრაფიული სქემა რო იცოდეს სისტემა პროტოკოლი ყველაფერი ანუ რა როგორ ხდება რას გადაუცემ ანუ ზუსტად იცის რა სქემით მოქმედებს მაგრამ არ იცის რამდენიმე პარამეტრი. იმ წინას შემთხვევაში რა იყო ეს პარამეტრი? ხო, ანუ თვითონ ბისტრინგი, ხო? ანუ მაგის გარდა ყველაფერი იცოდა რა ხდებოდა საერთოდ. მაინც არ უნდა შეეძლოს ამის გატეხვა რა. ანუ ეს არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, ანუ ხო, ეს არის თვითონ პრინციპი. ამ პრინციპის მაგალითი წინა სლაიდზე იყო და ამ პრინციპის დარღვის მაგალითს ქვია დარღვას ქვია ხოლმე security is not obscurity რა. რაც ნიშნავს, რომ უსაფრთხოება მე გამიშვასო. ანუ ძალიან გაუგებრობით, ანუ იმდენად თვითონ სქემა შეიძლება გააკეთო იმდენად რთული, რომ იმის იმედი გქონდეს რეალურად, რომ მოწინააღმდეგე სქემას ვერ გაიგებს. და ამის გამო ვერ გაშიფრავს. მაგრამ ეს არის არასტორი, ანუ ეს არის ფუნდამენტურად ცუდი მიდგომა, ხო? და მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ამ მაგალითს მომიყვანოთ, ეგეთი მეთოდი, ანუ უბრალოდ დავუშვათ სეზონი შეკრი გამოდო. ძალიან ადვილი. ორი კაი ადვილი.
خان مگم من این سزاری شپه ریالورا دی ساری را کویانو کده آلا چه با سخانه ای را دی خدای بخوانو اید میشناس تو Cezary Shipri, Titko Isi a Titko z Gakete boli rovám princíp sa imorčilo bodes. Magram Argi a re. Ani, táto varis je, ha Isi a Gakete boli rovám princíp sa imorčilo bodes. Imi to aro, is mefingi a is. Sajdumo parametr. Magram, da guinda ro isati, ikos ro is mefingi. Tu aric is moci na nandega morga te chos. Ho, magram, realo, maint te chos zan beušen tvorovši. Ano, magaliti a imisi ro, guinda is ikos da aras. Magram aj ďalšia odpovedť, aby sa ktorý, áno, es manka na vinu, nici práve. Aj enigma, aj es poľa za epikúry magality, am securities, ro obscurities, rá. Áno, vin sa arici, šem sa ti zlega ovc na skôr sa nukaj po enigma. An brma, ale ti cít ma. Seminár, خوانو مشاوره پرنسپی خاص حذیز غرد پولی. داد تام آخه دووری داشت باری. ارتباطی است رو توی تونست من کنار رو تاور نداد موزی نام دکس کالشی آنو ایست ایسی قرار آنو آروم دامون مختاری با. آرتون داین خط در آغاز مرنیو در تگان نو باشی خان که این چاو زیرا و اینا نگاه تا بالا بالا ما اینس نخواهیم مگر توی تونست همت سی قرار آغاز حذیز غرد دور پولی. آنو سالیان دیدی درور چه دستی مشی رو راچه ایلو دور پولی گایی که تبینه تا آغاز سالیان به روی گذاشتم شکاوی داد، زنگی سعی کرد شرط بولی داد، زنگی اسه داد، آقا تا به کوی تیپ سوار بود داد، باورش این فوت روشهایی کندی، آقا تا به سوشر بود داد، گامو دیوتا. مگر ریال ولی چیزی کریپتوگرافیا این دن داری که رام دن داد، سوپر اول درگاه سالیان رو فولیس که ما رو میلی تراگا تا به سعی آدمی لب داشتیم دکه. رات نیست ناسویی ماست رام اسام پرینسپس. اول اولت آنو این دنات از تاوجه برس آگه تبس پول آفرس را مامی سیمی دیگه وقت را ماتی نام دیگه ولگایی دیس مرا نو راتو مارون دایی خوست ماتی نام دیگه ایست ایچ کنیانی رو گرد چوین وارد خواه رو ریال ولد ایست پولون ایلد ما دا انگلیس ایلد ما ارتاد گاشو پس مگرام خواه نو پولون ایتی خواه گرمانی هم دایی خورو دا بیمان دا نو مرس پولون ایلد بیوین سیتی تاویت من انگلیس تاویت من دا اخماره بود من ایمازه را استیراغات سوی گایشی کرد دام راغت سیز گاشی پرایی خو ریال ورد ایتتیم تاواری راغت ساری تیت مکرشی در ما مویی کسیم تارا میره اوکوه راغت پریودیس گرم مو باشی کوردینات بی چود من خوامه تاکتی ورد گرمان الله بیس آکوشن او بیس داسشن نو خانده خان آره مرد خلب دایم تارا تویتون گرمان الله ما تاوی انتی کوردینات بی آره سولا بی چود من آره دستن دن خوامه مگرام خو داشه می‌رفته بودم این گرمانی رو بیای باوتی رو این آن فیت کو کابتن و کد سنبیلیارو باوس کن ایس تیتون کاب ایمیل سرچ رو داد می‌تونست گاهی تا او با ما سویرام اونو می‌خواد بود داوره مگرام تیتون هک آپی کنه بی داغ کردن خور و گاه دستن کوردینات از خوب چی مودی سیمی سالی نیست تا بمب باست از زیر از خو نمک ای اورجر گاه دستن مسامه دوکوی آخر گاه دستن درن را تاویت کوردینات از ماره خت آنوی بینه تام خلا که آن خار ایتمن تن کوردیناتیس مکانیزمی داره که فکری ولی دیمیتی رو آن کوردینات را سرگرد است. آه راچه خب میاوریس میاوریاری اگه تیر آب تا میاوریاری زمستان دست چیپی ارتباطی چیپی رومالی سام میکروسکوپیت کاتون رومالی تاری سه سرکیا مایفیر کلاسیک رومالی آنو شاید بیاد که من دست رشته کیده تا آنو پیروالی ایستی آنو آرسته بود تا ایست چیپ ابی رام نبیت که از سخت لادگامی هنر بود داده ازش شنده پر ایس امیس ایتا دست میزانی خوره سخواد سخوا داشی پرو اینفارماتیا که اپیلی خواهد داد سخواد سخوا مخمر بود سخواد سخوا اینفارماتیا از کانادا تو بام تا ویتی کردنتیال رو بسیم کنم مگرام ایسه راکی مدخو هنو راکی تویتان از چیپی یعنی ساک مود پات آره دا ساک مود سوستی دا بیوری درو کامو تولیتی رسورسی آره دا زد بهوری صریحی وره تا ابرو فیزیکوری شزگو دوا ورخ در بعد استیل داشت فا دا یکی نبینم سکوریتیش رو اوبسکوریتیس رانو داشت هیت ابز ایمیس مگر ادامه میده رو بیت دادن خو راحت مکانیزمی تا پانت آوین تا مخسیر بازی مگر مس مکانیزمی تو میویتی دا ولاد بیت خیدا و ایستم شنیدم زیاد وگان گذم ولاد وگو خو پاکتی ورد Magram, ide ertí rága cárásat úšodne, nechoro vidre, miám vidáť cáuj, kaut vítom čipi, gavúče deba. A, kvalofer sa, keď temero, es ese ich osvialú rád, rá.
მაგრამ ამ ეს პირველი ვერსია იყო და არ იყო და ანუ რეალურად გაკეთდა ანუ რაღაც სტატიები არსებობს რომელთაც არ დაჟე მე მგონი უფრო მარტივია ამას რომ მიკროსკოპით წარწერდებოდეს ანუ ფაქტიურად ყველაფერი რაზე შენახულია ვითომ დაშიფრული არადამ პროდუქტის განმარტება არის რომ დაშიფროვად ვინახავ ყველაფრის გაშიფრა შეიძლება ესეც ფუნდამენტურად იმის ბრალია რომ ამ პრინციპს არ ემორჩილება ხო, მანდ ეხა სტრაფო. ხო, ანუ ორ რაღაცას ვიტყვი მაშინ, ჰეშერზე მის ყო მაინც ვერკომას წარი, მაგრამ ფაქტურად მომწდა ხო. ესე იგი, მოწინააღმდეგე ყოველთვის უნდა ვიცოდეთ მოწინააღმდეგის შესაძლებლობები. მოწინააღმდეგის სპეციფიკაცია ხდება რამდენიმე პარამეტრის მიხედვით. პირველი არის გამოთვლითი შესაძლებლობები. ანუ რას ნიშნავს გამოთვლითი შესაძლებლობები? ესე იგი, როგორც აღნიშნეს one-time-ები, რომელიც დღეს ნახეთ, დაცული არის ყველა გამოთვლითი შესაძლებლობის მოწინააღმდეგის მიერ. მაგრამ რეალურად ორნაირი ტიპის მოწინააღმდეგების განხილვა ხოლმე. ერთი არის, რომ შეზღუდულია გამოთვლითად, ანუ დაუშვათ ჩვენნაირი შესაძლებლობები აქვს რა, აი აქვს ეს კომპიუტერი, ან თვითონ სუპერკომპიუტერი, მაგრამ ნუ რაღაცაზე მეტ გამოთვლებს რეალურ დროში ვერ ჩაატარებს. ეს ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ მე თუ არ მაქვს ეფექტური ალგორითმი, დიდი ალბათობით შემიძლია დაუშვარო, იმასაც არ ექნება დიდი ის რა ქვია, ანუ არსებობს რაღაც პრობლემები, რომელიც დამკვიდრებული არ არის, მაგრამ ხალხს ჯერა რომ არის ძალიან რთული, ანუ ეფექტური ალგორითმი დღესდღეობით არ არსებობს, მაგალითად მარტივად დაშლის დიდი ალბათობის ან ხო ისეთ და ანუ შენიერია, ხო, ანუ ან დისკრეტული ლოგარითმი, მაგრამ ანუ და ჩვენ უშვებთ რომ ამ კომპიუტერ გამოთვლითად შეზღუდულ მოწინააღმდეგეს ამის გამოთვლა არ შეუძლია, ისევე როგორც ჩვენ, ანუ ჩვენ ერთ მხარეს ვითვლით და ის მეორე მხარეს ვერ ვშვება. მაგრამ თუ არის computationally unbounded, ანუ შეუზღუდავი გამოთვლითად, მას შეგვიძლია ჩავთვა როგორც წესი ეს მარტივი არის, ან ღმერთს მაგიტო ვამბობდი რა, ადგილებს ამაზე ტიპს ხოლმე რა, შეგვიძლია ჩავთვალო რომ ანუ ეგეთი შესაძლებლობები აქვს. რა შეუძლია ყველაფერი გადაარჩიოს საერთოდ. ანუ შეუძლია ერთიდან რაღაც აი ნებისმიერი დიდი რიცხვი რო აიღო იქამდე გამოთვლები, ეს წამში ჩაატაროს. და არც ჭირდება მაშინ ეფექტური ალგორითმი, იმიტომ რომ უბრალოდ ყველა ვარიანტი ამოწმებს, ხო? ხო, გესმით რა თქმა უნდა. ანუ თუ არა ნებისმიერ დროს კითხე ხოლმე. ეხლა რას ნიშნავს მეხსიერებაც იგივეა, ხო? ხანდახან შეიძლება ისეთი მოწინააღმდეგე გქონდეს, რომელსაც რაღაცების, ანუ უსაცრუო ბევრი ინფორმაციის დამახსოვრება არ შეიძლება. ან შეიძლება შეიძლებას უსაცრუო ბევრი ინფორმაციის დამახსოვრება. გვერდითი ინფორმაცია ნიშნავს, რომ ანუ რეალურად არ ეკოსისტემა არ დაძლევს რა გვერდითი ინფორმაციის მიღების საშუალებას. მაგრამ დაუშვათ, თუ კი გვაქვს გასაღებები, ანუ ეს შემდეგ საიტზე, მაგრამ ანუ რაღაც საიდუმლო გასაღები რო გქონდეს მეც და ჩემ მეორე მხარესაც, ხო? გვერდითი ინფორმაცია იქნებოდა, თუ კი მოწინააღმდეგეს რაღაცნაირად ხელი მიუწვდებოდა, ეგეთი რაღაცის გაკეთება რო შეეძლოს, რომ აიღოს რაღაც ნებისმიერი ბიტსტრინგი და ჩემი საიდუმლო იმითი რა ქვია გასაღებით დაშიფრული რომ უკან დაუბრუნდეს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინდამაინც გაშიფრავს, მაგრამ ეს არ უნდა შეეწყოს ნებისმიერ თავის რაც მოეყრიანება იმაზე, რომ ჩემი შიფრით, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრი რომ ნახოს, შეიძლება რამე მინუსი ქონდეს ჩემ კრიპტოსისტემას და გატეხოს. ანუ ეს რეალურად, ანუ დავუშვათ იმ პრაქტიკულ ნაწილზე რომ გადავალთ, ანუ ერთ-ერთი დამახასიათებელი თვისებები დავუშვათ ინტერნეტ პროტოკოლების არის ხოლმე, ზოგ ინტერნეტ პროტოკოლში ესეთი რაღაცები არის ხოლმე გაპარულ. ანუ შენ რაღაცას გაგზავნი, ის ამ მონაცემს დაამუშავებს, უკან დაგიბრუნებს რაღაცას, მაგრამ შენ შეგიძლია რაღაც სხვა რაღაც გაგზავნო, რაც სპეციფიკაციაში არ ჩდება და ამაზე იმის მოქმედება არის ხოლმე ისეთი, რომ დაუშვათ შეიძლება ესეთი გვერდითი ინფორმაციები მივიღოთ. რასაც ყოველთვის, ანუ ვაკერები ყოველთვის ამას უყურებთ. რეალურად ერთ-ერთი მეთოდია, ხო, რაღაცის გაფუჭების. და კიდევ არის ხოლმე, დაუშვათ თუ მრავალი ბევრი მხარეა და ანუ არ ვიცი ზუსტად ვინ არის მოწინააღმდეგე, მან მოწინააღმდეგის დამახასიათებელი ერთ-ერთი თვისება არის ვინ შეიძლება იყოს მოწინააღმდეგე. და კრიპტოსისტემის ტიპები, ამებს ყველას გავუვლით, ანუ ერთი არის უგასაღებო, რას ნიშნავს უგასაღებო, ანუ დაუშვათ
ეს one-way ფუნქციები, რომელსაც მე ვითვლი დავშვა fx, მაგრამ მოწინააღმდეგე fx რომ იცემ, იქ ვერ არის ვითვლი. დავშვა ეს არის უგასაღებო სისტემა. ან ჰეში, ანუ ნებისმიერი string string-ისთვის ვითვლი რაღაც bitstring-ს, რომელიც შეესაბამება იმ bitstring-ს და ძალიან დიდი ალბათობით მხოლოდ bitstring-ს, ანუ თქვენ დააგენერირებთ მეორეს, რომ ზუსტად იგივე ჰეში კონდეს. მას სამწერი პრაქტიკული გამოყენება აქვს, მაგრამ განმარტება ეს არის. და საიდუმლო გასაღებები ეს იყო, ვიდრე ის რაღაც მოხდებოდა, რაც თქვი, ეს ფუნდამენტური აღმოჩენა თქო, რომ შეგვიძლია ანუ საიდუმლო ანუ პრინციპში ეს არის იმის პირდაპირ შედეგი და მე არის ეს შედეგი არის საჯარო გასაღებები. ანუ რას ნიშნავს საიდუმლო გასაღებები? საიდუმლო გასაღებები ნიშნავს, რომ აქვს რაღაც კრიპტოსისტემა, რომელიც დაფუძნებულია იმაზე, რომ ორივე მხარეს აქვს ეს რაღაც საიდუმლო პარამეტრი. მაგრამ როგორც ეს ამ one time page-ში ამ საიდუმლო პარამეტრის ფიზიკურად გაცვლა ხდებოდა ხოლმე. და საიდუმლო გასაღებების კრიპტოსისტემებში როგორც წესი რაღაც მექანიზმი უნდა იყოს, რომელიც ამის გაცვლის საშუალებას მომცემს. Ну, როგორც წესი ზუსტად ამ უგასაღებო სტრუქტურებზე დაყრდნობით. და შემდეგ უკვე არის საჯარო გასაღებები, რომელიც საშუალ რომელიც სიმეტრიული არ არის. ანუ საიდუმლო გასაღებებიანი სისტემა დაუშვათ მომცემს დაშიფრის და გაშიფრის საშუალებას. მაგრამ სიმეტრიული იქნება. ანუ ჩემი დაშიფრული და იმის და მეორე მხარის დაშიფრული ერთი და იგივე რაღაცა იქნება, ერთი და იგივე რა. დაშიფრული რომ ნახო. ერთი და იგივე გასაღები გამოიყენება თან დაშიფრისთვის და გაშიფრისთვის ორივე მხარეს. და საჯარო გასაღებებში ძალიან ბევრი გამოყენება აქვს, რა დაუშვათ ეს ხელმოწერებიც ამით ხდება და ყველაფერი ამით ხდება, მაგრამ დაშიფრისთვის რომ გამოიყენოთ ეს სიმეტრიულობაც არ იქნება. ანუ საჯარო გასაღებები ნიშნავს, რომ არსებობს საჯარო გასაღები public key და კერძო გასაღები private key. და დაუშვათ დაშიფრვა ხდება public key, გაშიფრვა ხდება secret key. ანუ არ არის სიმეტრიული. ხო, ანუ დღეისთვის პრინციპში ეს იყო. ამით თქვენ დავამთავრეთ, აი შესავალი თქვენ დავამთავრეთ მოგცი. ანუ პრინციპში ის რაღაცა ნიკა აქვს, ხო, ამათ ანუ რეალურად ან სადმე როგორზეო დავდოთ, ან უბრალოდ რომ ვიცოთ, ანუ გეგ რა რაღაც შემდეგ მოდის და რაღაც ან წინას რა რაღაც ვიცოდეთ ხო. არა, სილაბუსი. ანუ როგორც წესი ანუ ხო სილაბუსი ისეთი რაღაც არ შეხედოთ, მაგრამ ან მაშინ გამოგიგზავნით ანუ იმას რა ქვია ანუ სილაბუსი თვითონ ისწავლობთ ხო ანუ ხო მაგის თქმა მინდოდა ანუ შემდეგი ლექცია შეგვიძლია წინასწარ ანუ გასმინდოთ რაღაცა მაგალითად გეთქვათ მაგრამ ვერ მოხდა გადავთ მაგრამ ეს იყო ანუ შემდეგი ლექცია იქნება one way ფუნქციებზე და hash ფუნქციებზე რომელიც უკვე მათემატიკური და ანუ მაგისტრის მომზადება. კარგად აბა. კარგად.